არხის მხარდაჭერას და ჩემს რაბ გადაადგილებას უზრუნველყოფს ვოლტობაიკი. ვოლტობაიკი ახორციელებს თქვენი ველოსიპედის ელექტროველოსიპედად გადაკეთებას ხარისხიანად ქარხნული ნაწილებით და პრომოკოდის ველობლოგის გამოყენების შემთხვევაში თქვენ მიიღებთ 10%-იან ფასდაკლებას ვოლტობაიკში. ავთოიე, ნახე, დავაყენე, დახალე ისინი. ესე იგი, გზა არ გამიგზავნეს ერთიან თავის, ეს მე თავია და კიდე მოვდეკია. მე გზაში ნახო. ეჩი, ნიკოლას პონჩი გიოც გამო. კიდევა რობის მოვიდა. ეს მაღაზიაში გავჩერდა. ო. Hello, hello. Are you going to with us? Yeah. With road bicycle? It's really hard. We hope you can follow us halfway because after it's full of Come on, man. No problem. განიერი გზა იყო და შუაში იყო დიდი ტლაპო, რა ტლაპოკი არა ეს ტიპი. ხო ძალიან თუ დავაი, მიდი. აი. მიდი. ე, გიღებდი. ის 11 მეტრიანი. მე აგძლევს ამოვედი, ეს ჩადის, ნახე. მე იყვის. აუ.
მუხლი დავარტე იქო. ოჰო. არ დაი რო არ დამიჯერა, მაგიტომე. თავი და ერთად მეშებოდი. ხილათი არ ამეთი უთხარი და 200 მეტრი ახლეცი. იტარი დავაკიდა. აა. ხოლო რო თან ძალიან დაღმართილია, ხო იცი იმ ადგილას აიჭი. მოდი, კაია. მოდი, აი გულიდან გიღებ, გულიდან. უხ შენი, რატო დანებდი? არა. გრავიტაცია დიდი დამპალი რამეა. ანუ დაიკიდე გრავიტაცია და ისე ამოდი. ხო რა, აიგარი. იღებდი? არა, უშავს. აუ, მიაბინძურა თელი ეთერი. აგარ დავატადო. დაიკიდეს თუს დავადებ. დავტოვებ. ათოი. დანებდი? ასეც ნუ იჭყია. უშავს აი აი. აბა მოდის. აბა? წონა უნდა დაადო წონა. სუპერმენი. მოდის ისა. ამაღმართს რაღაცა დავარქოთ, იმიტომ რომ აქ სუ ეს რაღაც ხდება ხოლმე. სუ ჩემი. ამას ქვია ისა რა ქვია. სუგულავია, სუთელავია. რაღაც აგებულივით მოდი ხარ. ცენას დეცი აღმართი. დეცი აღმართი ქვია ამას, დეცი. და სტრავაზე იმას ვქნათ, მოვნიშნოთ. აა, დღეს ვათენებთ. პალატკა დაეცით. ეცო მინდა ჩასლავოს. შენ კი ამოხვედი რა გინდა? გამოვედი ხო. თან ზაკოთა, აი იქ უფრო გამიჭიდა ქვედა მხარეს. დაღმართი არის ხო? აი ქვედა მხარეს წავიკეთე. აი ეს შანსი არ არის ან გადახვევა, გადმოხვევა. წამოდი, პატ ამ ხელა გამოშვერილი ქონდა პედალს იგი. ი ამოწევდი ხოლმე. ვიყვარხარ. აი გიცი ხოდზე. ო ხერი ხარ შენა, ვინც არ გიცნობს რა. ამოდი კაცო ესო. აი გრავიტაცია რო დაივიწყე ეგარ. აი ხარი ხლა დაგიდი. აა მოდი შეგეხოთ ერთ. მაგარია. ანუ სეგმენტი, იმ მომენტი, კარჩი მაგ. მოძრა